Tuli ambebis erdvari gagrdzeleba ikneba, Sakartvelos Banki, korporatsiuli socialuri pasuxisgeblobis pharglebshi sportis mkhardajeras agrdzelebs, kompaniam fekhportis federatsiis generaluri partneri da mtavari mkhardamjeri gaxta, khelshekrulebba 5 tsilian tanamshromlobas situalistsinebs da fekhportis federatsiis egidit gamartuli qela chempionatis svadesva proektebisa da ghonizebebis mkhardajeras gulismobs. Sakartvelos Banki, Sakartvelos erovnuli qela asakobrevi khalta da futsalis nakrebis generaluri sponsori ikneba, khelshekrulebas Sakartvelos Fekhportis Federatsiis prezidentma Levan Kobiashvilma da Sakartvelos Bankis generalurma direktorma Archil Gachechiladzem moatseres khelmoatseris tseremoniats aseve estrebobnen Sakartvelos eronuli nakrebis mtavari mtsukhneli Vili Sanioli da eronuli nakrebis kapitani Guram Gashia. Ჩვენ გამოვხატავთ უდიდეს მხარდაჭერას ქართული სპორტის მიმართ. Გვაქვს ძალიან კარგი მოლოდინები იმასთან მიმართებაში, რომ ქართული ფეხბურთის პოპულარიზაცია კიდევ უფრო გაიზრდება, განსაკუთრებით ბევრი იქნება აქტიობები ასაკობრივ ჯგუფებთან მიმართებაში, ასევე ქალთა ფეხბურთის პოპულარიზაციასთან მიმართებაში და ასევე ნაკრების მხრიდანაც ძალიან ბევრი კარგი აქტიობა არის დაგეგმილი და ჩვენთვის არის უდიდესი პატივი რო ვიქნებით, რომ ვიქნებით გენერალური სპონსორები საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის და ამ თანამშრომლობით გამოვხატოთ უდიდეს მხარდაჭერას ქართული ფეხბურთს. წარმატებული დღე არის ჩვენთვის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისთვის და დარწმუნებულია საქართველოს ბანკისთვის, ვინაიდან დღეიდან იწყება ჩვენი მეგობრობა, ჩვენი პარტნიორობა და რასაკვირველია, მსგავსი პარტნიორი ასეთი მასშტაბის ჩვენთვის როგორც ფეხბურთის ფედერაციისთვის არის ძალიან დიდი მონაპოვარი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ასევე მათთვის საქართველოს ბანკისთვის, ვინაიდან ჩვენი თანამშრომლობა როგორც მოგახსენეთ, მოიცავს როგორც ეროვნულ ნაკრებს, სხვა ასაკობრივ ნაკრებს, მათ შორის ქალთა ეროვნულ და ასაკობრივ ნაკრებს, ფუძას და მათ შორის ძალიან დიდი გეგმები გვაქვს მიმართულებით, რომ ჩვენი სოციალური პასუხისგებლობის კუთხე ძალიან საინტერესო პროექტებს შევთავაზებთ საზოგადოებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს ხუთწლიანი თანამშრომლობა იქნება წარმატებული ორივე მხარისთვის, რისთვისაც მინდა რასაკვირველად ჩვენ მეგობარ, ჩვენ პარტნიორ საქართველოს ბანკს განსაკუთრებული მადლობა გადავხატავ. ფედერაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთი ძლიერი პარტნიორი შეიძინა და იმედი მაქვს, რომ ძალიან დიდხანს დარჩებიან ერთად კომპანიები და ალბათ უფრო რაც შეიძლება წარმატებულები ვიქნებით ჩვენც და ორივე მხარე იქნება ბედნიერი. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ფედერაციამ ესეთ დიდ კომპანიასთან გააფორმა, ესეთ დიდ ბანკთან გააფორმა ახალი ხელშეკრულება, რაც ძალიან წაადგება ფედერაციას და საფეხბურთო გუნდებსაც.